დაიცა ერთი წუთით ნუ ასკროლო, მოდი ერთად შევქმნათ ეს დიზაინი და მერე რაც გინდა ისქენი. თუ ტიფსებით მუშაობა დაწყებული გაქვთ, გეთოდინებ ალბათ, რომ არსებობს გრძელი ტიფსები, ზუსტად ასეთი ტიფსებითაა გაკეთებული ჩვენი სტილეტები. ფერადი გელი გაურიე ჩემი ხელით, ანუ გელში, გამჭვირვალე გელში გაურიე გელ-ლაქი შესაბამისი ფერის და კლიენტისთვის სასურველი ფერის. აქედან გამოვიდა ზუსტად ეს water color-ები ნახევრად გამჭვირვალე თავისუფალი კიდისთვის. გადაბეჭდა მარტივი და სწრაფია მინიმალური გაგლებით, ვუფლობ ზედა ტიფსების ალგორითმებს. ამ მარტივი და მშვენიერი დიზაინის მთელი საიდუმლო ისაა ის, რომ ტიფსში ფერადი გელი უნდა ჩაიტვირთოს თანმიმდევრობის მიხედვით და არამც არა აურიეთ ერთმანეთში, იმიტომ რომ შესაძლოა ისინი იყოს ერთმანეთის საწინააღმდეგო ფერი, ერთმანეთის გვერდით, რაც გამოიტანს ჭუჭყიან ფერს. ტიფსებს ესე წოლის შედეგად ვიღებთ ზუსტად ამ ომბრესავით გადაზავებულ ფერებს. და როცა ვამბობ, რომ ამ იდეალურ კონსტრუქციას მინიმალური გაქლიბვა ესაჭიროება, ეს მართლაც ასეა, ქვედა პარალელების ჩასწორება და წვერის გაკეთება მხოლოდ საჭირო. ანუ სწრაფად და მარტივად.